გურჯაანის მუნიციპალიტეტის ხუთ სოფელში საირიგაციო მომსახურება აღდგება. ამ მიზნით Შპს საქართველოს მელიორაცია ქვემო სამგორის სარწყავი სისტემის გამანაწილებელი არხის სარეაბილიტაციო სამუშაოებს აწარმოებს. ინიციატივის შედეგად მომავალი სეზონისთვის ადგილობრივი მოსახლეობა 580 ჰექტარი სასოფლო-სამეურნეო მიწის სარწყავი წყლით მომარაგდება. 2012 წლიდან დღემდე საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამელიორაციო კომპანიის მიერ უკვე 33 სარეაბილიტაციო პროექტი განხორციელდა. ამ პროექტების განხორციელების შედეგად კახეთის რეგიონში 6000 ჰექტრიდან 15,000 ჰექტრამდე გაიზარდა წყალუზრუნველყოფილი მიწის საერთო ფართობი. საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს მელიორაცია ახორციელებს ქვემო სამგორის სარწყავი სისტემის რეაბილიტაციას. აღდგება G40 გამანაწილებელი არხი, რომელიც 22 კილომეტრის სიგრძის არის და შედეგად გურჯაანის მუნიციპალიტეტის ხუთ სოფელს მიეწოდება 580 ჰექტარზე სარწყავი წყალი. წლების განმავლობაში არ იწვებოდა ტერიტორიები და აი რომ იტყვიან წყურვალ ადამიანს რომ წყალი მიაწოდო რა. კახეთში ეს არის შესანიშნავი.